Jest rejs sobie. Nie jest po co debat, ja tam tak odpowiedzi. Europusa საქართველოს ისევე როგორც სხვა ოპოზიციურ პარტიებს არასოდეს არ გამოურიცხიათ დიალოგის შესაძლებლობა და დიალოგის აუცილებლობა. ჩვენ მრავალჯერ გამოვავლინეთ, რომ ვართ მომხრე დიალოგისა და შეგვიძლია ვიყოთ კონსტრუქციულები, მაგრამ დღევანდელ ვითარებაში დიალოგი არის შეუძლებელი, სანამ მიმდინარეობს პოლიტიკური დევნა. რაც შეეხება პრემიერის განცხადებებს, მე ნაკლებად მაინტერესებს ის თუ რას ამბობს ბატონი ღარიბაშვილი, როგორ შეიცვალა რიტორიკა, იმიტომ რომ ძალიან კარგად მესმის, რომ ეს რიტორიკის ცვლილება არის შედეგი იმ განცხადებებისა და იმ მიაღვარისა კრიტიკისა, რომელიც ამოვიდა ჩვენი პარტნიორი ორგანიზაციების და ჩვენი პარტნიორი ქვეყნების და მეგობარი ქვეყნებიდან. მხოლოდ და მხოლოდ ზეწოლა როგორც ქვეყნის შიგნიდან, ისა ქვეყნის გარდიდან აიძულებს ამ ადამიანებს, რომ პირველი შეწყვიტოს პოლიტიკური დევნა, მეორე გამოუშვას ყველა პოლიტპატიმარი და პირველ რიგში ნიკამელია და მხოლოდ ამის შემდეგ იქნება შესაძლებელი საუბარი დიალოგზე და საუბარი მოლაპარაკებაზე, იმაზე თუ როგორ მივდივართ ახალ არჩევნებამდე, რადგან ახალი არჩევნები არის ერთადერთი გზა, რომ გამოვიდეთ კრიზისიდან. კი ბატონო, ნიკამელი საუბარია, ძალიან რთულია ლაპარაკი მოლოდინებზე ამ ხელისუფლების ხელში და მე მგონი არავის არ აქვს ილუზია, რომ სასამართლო, პროკურატურა ან სხვა სახელმწიფო ორგანოები არის დამოუკიდებელი ქართული ოცნებისაგან. ასე რომ მოლოდინებზე რთულია საუბარი, მაგრამ ის, რომ სააპელაციო სასამართლო არის კრიზისის შემსუბუქების და ნიკამელის გამოშვების კარგი ბერკეტი, ეს ფაქტია. მოეგება თუ არა ქართული ოცნება გონს, ამაზე საუბარი რთულია, იმიტომ რომ გონს ყოფია ხელისუფლება არ გააკეთებდა იმას, რაც გააკეთა ბუში. ბუში დაბრუნებასთან დაკავშირებით რა მოხდა ბუში, როგორ შეაფასებს მაგალითად იყო თუ არა ძალის გადამეტება? დავიწყოთ იქიდან, რომ თვითონ საქმე გავრილოვის ღამის საქმე არის აბსოლუტური აბსურდი, არავინ არსად არ აპირებდა შეჭრას და შესაბამისად ნიკამელიას წინააღმდეგ განხორციელებული საქმე უკვე აბსურდია. მეორე ის, რომ რაც არაერთხელ ითქვა, რომ გირაოს გადაუხდელობის გამო, ერთხელ უკვე გადახდილი გირაოს გადაუხდელობის გამო ადამიანებზე სპეცოპერაციის განხორციელება გაუგონარი ფაქტია და ოპოზიციური პარტიის ოფისის შტურმი, სადაც განლაგებულია მთელი ოპოზიციური სპექტრი, საერთოდ გაუგებარია. ამას თავი რო გავანებოთ, გუშინდელი მათი ქმედება 4 მხრიდან, 5 მხრიდან შემოჭრა და შემდეგ დახურულ სივრცეში გაზის გამოყენება ასევე არ გვაქვს ყველა ლოგიკას და ყველა წეს და პლუს კიდე ამას დავამატებთ, რომ გაზის გამოყენება მოხდება პირდაპირი დამიზნებით. მაგალითად მე 4-ჯერ შემაფრთხვიეს თვალებში გაზი, მიუხედავად იმისა, რომ ამის აუცილებლობა საერთოდ არ არსებობს.